გამარჯობა ყველას, დღეს ვისაუბროთ სილიკონის სატყუარებზე, ერთ-ერთ ყველაზე ეფექტურ არჩევანზე მტაცებელ თევზზე. სილიკონის მთავარი უპირატესობა არის მისი ბუნებრივი მოძრაობა წყალში. განსაკუთრებით გამომადგნენ სუპერკონტინენტის და ფლაგმანის სილიკონები. მათი სილიკონები გამძლეა, ელასტიური და მოდის სხვადასხვა ფორმით: შადი, ტვისტერი, ჭიის ტიპი. პირველი სილიკონი, რაც მე გამოვიყენე პირდაპირ ქორჭილაზე შევცადე. პატარა ნაზი მოძრაობა თევზს მიზიდავს და პირველი დარტყმაც პირდაპირ დავინახე. სწორედ ამ მომენტმა დამარწმუნა, რომ სილიკონი ყოველთვის უნდა გქონდეს ჩანთაში. შეგიძლიათ ფერი, ფორმა და წონა შეარჩიოთ წყლის სიღრმის და სისუფთავის მიხედვით. თუ სწორად შეარჩევთ სილიკონს, მართლაც ძალიან შედეგიანი სატყუარა იქნება. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სილიკონი სუპერკონტინენტის. ამ სილიკონს ჰქვია ტანტა. ის ბევრნაირია და ბევრფერიანი. მაგალითად, ესეთი არის კლასიკური 5 სანტიმეტრიანი. ეს კიდე უფრო პატარა, ეს 2 სანტიმეტრიანია. შემიძლია ვთქვა ფლაგმანზე. ფლაგმანსაც აქვს მსგავსი ტიპის ტანტას სილიკონი. ის ორ ფერში არის, ასევე ძალიან ბევრი ფერი აქვს. ეს არის 3 თუ 4 სანტიმეტრიანი სილიკონი. ასევე სუპერკონტინენტს აქვს მსგავსი სილიკონი. ამ სილიკონის ფორმას ჰქვია სექსი იმპაქტი. ის ძალიან ბევრ ფერშია, ასევე როგორც ტანტა. ასევე სუპერკონტინენტს აქვს ესეთი ძალიან ლამაზი სილიკონი. ამ ტიპის სილიკონს ჰქვია ლარვა. მე მაქვს ესეთი დიდი სილიკონი ქარიყლაპიისთვის. ეს არის რუსული ბრენდი, სახელად ნარვალი. ეს არის ჩვეულებრივი კლასიკური ვიბრო კუდი. ასევე არსებობს ესეთი დიდი სილიკონი, რომლის ტიპის სახელიც არის ტვისტერი. ის ბუნებრივად მოძრაობს წყალში და ისე კუდს აქნევს, რომ იზიდავს თევზს. დღევანდელი ვიდეო იყო საინტერესო. მადლობა რომ ნახეთ ჩემი ვიდეო და ნახვამდის.